მოგესალმებით, ჩემო თბილებო, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა როგორ ხართ? ხომ ხართ კარგად ყველა? მიყვარხართ ძალიან. ეს კალათი რათ მინდა ეხლა? მინდა რომ ბავში წავიდე და რაღაც რაღაცები მოვაგროვო, რაც არის გამოსატანი. ეგ არის ყურძენი. რას იტყვით, წავიდეთ ერთად? და მერე მინდა რომ მე დამათე ვარ სახში მარტო. ნიკა სტადიონზე არის გადასულდე და გავერთობიო დილითვე წავიდა. გიაც არ არის სახში და მე დამათუნა ვარ სახში, მოიწი. ჩემი ცხოვრება. ეს ხო სუდედასთან არის, რა თქმა უნდა. და გავარ ხეხლა ბაღში რაღაცებს გამოვიტან და მე ყიყლი ყოები უნდა გავაკეთოთ, არ გვისაუბმია. ეს მინდა მეერო მათემა. ამას მე წამოვიგებო. ამას მე წავიგებ ერთი, რას მოვაგროვებ თუნახოთ. მათუნა. ყურძენებს ყურძენებს ყურება. აბა ნახოთ ყურძენებისკენ წავიდეთ. მინდა რატო აბა? რატო არ მინდა? ერთი ცალი მაინც. ერთი მეტი არ მინდა. ესე ერთი ცალიც შენ მოწყვიტე, მათე მეტი არ გინდა დე. აჰა, ჩათი, არ გინდა. წამოდი ახლა. მეტი არ გინდა, იმიტომ რომ სახშიც არის ცოტა მოწყვეტ. ეს ამასაც გინდა ეჭე. ნახე რა კარგი ვაშლი ეგ დია დედი, ალბათ სულ ახალი ჩამოვარდნილია, მოდი აიგე. აი. აიგე აბა, სულ ახალი ჩამოვარდნილია. ეგა. ეგა სულ ახალი ჩამო კი, ეგრე ემჩნევა, რომ ახალი ჩამოვარდნილია. აი, ეს არის ყველაზე კარგი ვარ. არა, იღებ ამას ხელში კალათს. აი, იღე კალათი ხელში. დაიკავე კაც. დაიკავე ხელში. რეჰანი უკვე თითქმის ჭკნება. ბატონო? მე იცი რა სწავლო. რა სწავლო? კიტრი იპოვე ხო, მითი. მიდი აბა იპოვე კიტრი, პამიდურები. ეხლა დაიწყებს დამწიფებას უკვე. მე. ისე კარგი პამიდორი ასხია. რა არის მათ? კიტრი გაჩვენო. ფებერი კიტრი რა თმინდა, კარგები მოწყვიტე თუ არის. ეს არის რა ქვია მაგას? ციჭაკა. ციჭაკა კი. დედა, ბადრიჯანს რაღაცა ჭია გაუჩდა და ნახე, თუ გაფუჭდა. ნახეთ, აი, ეხლა ძედაძის ჭია და შეუჭამა მთელი ფოთლები. თუ გაფუჭდა. რა არის? ამას მოწამლა უნდა უკვე. ალბათ, კი არავ წამლით ხოლმე, იმიტომ რომ რაც არის, რაც მოდის, მოდის. ჩვენი ბაღი ახლა მაგიტო მიყვარს, რომ უწამლიროა ყველაფერი აქ. მაგიტო. ნა პამიდორი მინდა და ერთ ცალს არ არის ჯერ მწიფ. ბატონო. ასვაკეთე? პამიდორს ვეძებ. მოწყვიტე და მოდი. აკრიფ. კიტრებ მაიცის დამალვა ფოთლებში. იცის დამალვა. აი,
აი ხო თქვი. ფოთლებში ისე იმალებ. ვერ დაინახავ. კარგად თუ არ დააკვირდი. გავიგე. ესეც ჩვეულებრივი წიწაკები ბულგარულიც ამაკ და ჩვეულებრივიც. მათე? სად დადე ის ვეღარაპოულო? კალათი. წავიდეთ შევიპოვე. მე ავიღე უკვე. წამ. გინდა იკატაო ჰამაკში? მე მომიჩი. ჰამაკში გინდა რომ იკატაო? ჰამაკში კი არის. აბა. მოვედით. გამოვედით, მოვიტანეთ რაღაც რაღაცები. მოვიტანეთ. ხართ ჩემო თბილებო და ჩემო ტკბილებო როგორ ხართ? თუ არ გავიხან ისეთ რაღაც რაღაცებით ცხოვრება ერთნაირია თითქმის. იშვიათია რაღაცა უფრო იშვიათი ისეთი დღეები, ხო? რო ქორწილი იყოს, დაბადების დღე იყოს, სადღაც გავიდეთ რაღაცა, ესეთი დღეები უფრო იშვიათია და ყოველდღიურობა უფრო ხშირია, ხო, ეს რუტინა და აი ეს ყოველდღიურობა, ზუსტად ეს ყოველდღიურობა უნდა გავხადოთ ჩვენ საინტერესო. კი. რაღაც პატარ-პატარა მოვლენებით. ხო ასეა ჩემო თბილებო. ნამდვილად, ნამდვილად ასეა. გავრეცხოთ. ყურძენი და ჩემი ყურძენით მოილევა. მე აქეთაც კი გვაქვს წინ. ცოტა. ფილი დავალაგოთ ვაზაზე. ასე.
იტაკები კიტრი დავალაგოთ თეფშიზე. ლამაზია. თვა სუხარია რო უკვეთს ადამიანი. ისეთი ლამაზია. მე მეგონა ხოლმე რომ წითელი ბულგარული იყო სხვა ჯიში და მწვანე იყო სხვა ჯიში და ეგრე არ არის. მწვანეა ყველა და მე წითდება. არ ვიცოდი ეგნე. როდაცი და წითდება მე. არ გვისაუზმია და მინდა ეხა გავაკეთო ორი კვერცხით იყლი ყოლები. სოფლის კვერცხით. რაჯობია, რომ საიცი რო ახალია. იმ შემთხვევაში მხოლოდ. მხოლოდ მაგ შემთხვევაში ძალიან კარგია სოფლის კვერცხი. დავდგის ეთი ჩავასხი შეგნით და მარინ სვაყრი ხოლმე მასწავლეს გოგოლმა რომ შხეფები აღარ დაიკეთოს. დაფას რო დავდგა მარინ სვაყრი ახლა სვაყრი ვიმახ უკვე მარინ ეს ცოტა მას იკეთებს. ძალიან ცოტა დავამატებ წყალს, ოდნა. ზოგი ძეს უმატებს. ვის გიყვარს ტიკრიკო? ვის გიყვარს ჩემო ფილებო აბა? იშვიათად ვაკეთებ, ძალიან იშვიათად. რა ვიცი რა, რა უნდა მოხდეს? რომ მომაფიქირდეს, ეკლიყო შევიწვა. არა და კარგია დილი. აი მას რა არიკეთებ შეფეთ ისე? მართალია, მარილი ჩაყრა კარგია. დაუწიოთ.
ამას აღარ აყოფნის. მაგრამ ჩავსვავ ამასაც. ასე. გაფუჭდა და იას უნდა უხრა რომ კარგად აღარიკეტება და ჭრიალებს. დავბრაცოთ კარგად, მათე ისე არ შეჭამს, თუ კარგად არ არის დაბრაცული. მოუხდება მაგ გუშინდელი ყველი კიდე გუში რო ვიყიდე სულგუნი და მოუხდება ყველი. მეორე მხრიდანაც დავბრაზოთ. ხილის გარეში არ შემიძლია. ეხლა ვფიქრობ, რისი კექსი გავაკეთო მეთქი. ხილით მინდა. ატმისა. ატმისაც გემრიელია. მეგურება და არ ვიცი რა. ასე შეიწვა. შეიწვა. ეყოფა, ამას არ დავწყავთ. ერთ ცოტა და აკლდა. აღარ იყო კვერცხი და მაინც არაუშავს, მაინც კარგი გამოვიდა, ხო გაიხო საპული. ეგეც კარგია. დავაპაუზებ, ერთი მათე უნდა გამოვიყვანო. ასე გავაკეთე საუზმე, მე და მათე მივიწმებთ ახლა ვისაუზმოთ და ჯიჭით. მე არ შინდა. არა ხშია. ცოტა. პური ჭამეო, მარტო პური გეყოფა. ჰა, მათი. ზალით უნდა მაჭრიო. მიირთვით გემრიელას. მით ჩემთან ერთად საუზმობთ. ზალით უნდა მაჭამო, დედა. არ გაჩნდა ძალთა, მე ხო იცი არ გაწალებ. ეხლა იმიტომ რომ ძალით უნდა მაჭამო. იცის რა არასოდეს არ გაჭამო. არა, თუ გინდა, თუ არ გინდა არ შეჭამო. გეუბნებოდი და შეჭამო. ყალი? ყალი დაგვიდა. ნალია უკვე. არაფერი არ მიჭამია. სულ ყოველთვის ესე მემართება. ორი საათია. დე, კიდე იპყუნე. გინდა? მო თუ გინდა ვაგიწკნი კიდეს. ჩვენ ბაცი კიდე არ ეთქნება. ძიტატა. მაჩის არ უყვარს. ეგრე არ შეიძლება. დე. კაში ჩამოდი და კარა. ლაგო. ხოთა ირე არ მიყვარს.
ერთი ციტატა უკვე შეჭამე. არა. შეჭამე ციტატაც რა. გემრიელია მათი. შეჭამე ციტატაც. გემრიელი არა ის არის, შენი ბაღის ციტატა როა. აჰა. მაგრამ შენი ბაღისა მოწამული არ არის დედი. ბადრიჯანი კი ჭიამ შეჭამა, რომ არ მოწამლეთ, მაგრამ არა უშავს, რაც მოვა მოვა. ნაღდი. წამლი მოწამულები ბრავო აქ უძელი და ფიყილი ყო ერთად ჰა და ჩვენ და ის რაღაც ძალიან ცოტა საჭმესა ვჭამ ყოველთვის ესე ვიყავი ბავშვობიდან გლიავც მომიტანა ჩემმა ბიჭმა. გენაცვალი, მიხური კარები მათე და ჯექი მოდი. მეკითხებიან ხოლმე, ვინც ახლები ვარ, თო იმისთვისაცა თქვი ხოლმე, იმათთვისაც, თო რამდენი წლის ახარო, რამდენი ფილი ყავო. კიდე სულაც გადავო. 36 წლისა ვარ. სულაც კიდე გადავხოდე და ახლა. ორი შვილი მყავს ბიჭები. აშა აღშნაროთ. გლიავც დედა. მარტო კინა. ჯოშუა შეიძლება მარტო მე და შენ ვარ ხომ ძირითადად. ნიკა, ჩვენ დაგვიჯდება გიამოსავს და. ნიკა წავიდა სტადიონზე. мама არის ამუშავზე. ჩვენ ვართ მარტო ხო? წავიდე ჩვენ მაღაზიაში. მაღაზიაში წავიდეთ. ცხელა. მოთი, დაცხა. ნიკა რა როგორ წავიდა? ნიკა მე მგონი ველოსიპედით წავიდა, ხო? ხო. ველოსიპედი აქ არის. ხო. ველოსიპედით წავიდა აქ. ხო და ველოსიპედით წავიდა ნიკა. შენ ფეხით წავიდე. მე ველოსიპედით შენ ფეხით. ეგ ეჯუბიჯა. ვაი, მე ერთი ცალი წერ უნდა შეჭამო. აღარ მინდა თითქოს. და რაღაც მოგიგარ მე ხო? მე მათ ერთი ცალი ვერ უნდა შეჭამო ამ ხელაქალმა. და უნდა შეჭამო. ხო, ხარ. უნდა ხარ. მე რა ის რა არის? ფუტკუნა ვარ ხო? მე ბარაქში. ამ ხელაქალ ან პოტკუნებს არა შეათ მათი. არა. ისე მაგარ არა. მაგას არა აქვს მნიშვნელობა, ყველას აშიდება. ნუ ყველი ძამომეწონა ეს ყველი. ზურგუნი კიდე ვიყიდი. კიდე ვიყიდი. ჩინური დედა. ჩინური. ჰა? კიდე ორი 15 რა. დედა ფიცერ ხარ. არც ისეთი ძვირი არ არის. ის ჩეულებდი ყველის გახდა უკვე 12 ლარი უძაფი მაქვს. მეთქი და რაღაცა მაქვს ის აგზნობდი რომ რაღაცა მქონდა მათე. მაგაზე. ხოჭოგე ქონა რაღაც. ჰა. ჩეულებდი ყველის უკვე 12 და 13 ლარი. ძალიან გემრიელია. ამას არასდროს არც სუნი არ აქვს ედმეტად არც გემო. ჩიგონ. ახაც. არა. კარია. კარიადე. მანდრა დაახვედი. წინ. ჩაღრი ყაში მოვიდა. ახლიდან. აბა გაიხედი. მაგრიდან კაკალე. საგდებს ვიღაცა. აა. ნუ გაკაცა ბეთყავ ჩვენი მეზობელი და მათი მახმა გავიგო. მართო ხა კაკუსმა ბეთყავს. აი გულიო ვიყავეთ ისე და სამიცალი. ასე ჩემო ძვირფასი. მიყვარხართ ძალიან. ვისაუზმეთ ერთად მე და თქვენ.
მათე მარაფერი არ მიირთვა, მაგრამ არა უშოს არასოდეს არ ვაძალებდა. როცა მოშივდება მერე მეტყვის, დედამ შეაო და ვაჭმე. ნიკაც მოვიდა, ეხლა დავინახე, ისიც ისაუზმე, რა თქმა უნდა. ბედნიერ დღეს გისურვებთ, წარმატებულ დღეს გისურვებთ, კოცნით გულში მყეხართ და გემშვიდობებით დროებით.